დავადება განკურნებადია, თუ რაღაც გარკვეულ თანხას დაახლოებით 30,000 ევროს მოვიძიებთ და შევაგროვებთ, მას გერმანიაში გაუშვებთ და ის ღვთისმსახურებით გამოჯანმრთელდება. შევიკრიბეთ ჩვენი მეგობრის, ჩვენი კოლეგის თამარ გოიშვილის ხარდასაჭერად, ესე ვიტყვი, რადგან მას აღმოაჩნდა სიმსივნის ერთ-ერთი ფორმა. ყველა მისი მეგობარი მზადვართ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ, თუნდაც ასე აქ შეკრებით. ველოდებით ასევე არა მხოლოდ მეგობრებს, არამედ ნებისმიერ გამვლელს და უცხო ადამიანს.